5 აპრილს სამტრედიის მუნიციპალიტეტის საკრებულო სხდომა გაიმართა. დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების კენჭისყრამდე ტოლების თემში ინერტული მასალის მოპოვების თემაზე განცხადების გაკეთების ნებართვა ეთხოვა საკრებულოს წევრმა მამუკა ბიბილეიშვილმა. საკრებულოს თავმჯდომარის ნუსხა ჯამბურიას მოსაზრება იმის თაობაზე, რომ ნებისმიერი რიგარეშე საკითხის გაჟღერების უფლება დეპუტატებს საკითხების განხილვისა და კენჭისყრის პროცედურის დასრულების შემდეგ მიეცემოდათ. ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა არ გაიზიარეს და პროტესტის ნიშნად საკრებულოს ხდომა დატოვეს. მოვითხოვე განცხადება, განცხადების გაკეთება, თუ არ მოვითხოვე რამე განსაკუთრებული. არა, განსაკუთრებული და ამიტომ იქნება ძალიან საჩქარო და სასწაულო. ძალიან გარკვეული თემაგადებს სამწუხაროდ. ამაზე მოიწვი პრობლემა. ანუ მოვითხოვე კანონ დარღვა პრობლემა. შემი პასუხი გასაუბრა არ ყოფილა კანონ დარღვა, მე გითხარით და კიდევ მეორე კიდევ აფიქსირებ რომ ნებისმიერ არა მარტო თქვენი, არამედ ნებისმიერ აქ წარმოდგენილ საკრებულოს წევრის განცხადებას მივიღებთ დღის წესრიგში. მე-19 საკითხად, სადაც არის პუნქტი, სხვადასხვა. მე მგონი ბატონო გაგვი, გარკვეული კითხვა არის, პარლამენტზე არის, ნიმო კუდამის მასალი სხვა წევრებს, ვიკარეში საკითხი რომელიც შეგვა დაიწყო საკითხი. მე მოვიწვევ განცხადება, არის ძალიან სასწაულო და ამბავარი და მოვიწვევ საკრებულოს წევრის დასახელებას. თქვენ რატომ რა უფლებით და რომელი კანონით ვიზარავთ, რომ მაინტერესებს? მაურიანი დასაწყისის შემდეგ საკრებულოს თომა დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვით გაქცევდა. საკითხების უმრავლესობა ინფრასტრუქტურულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარემ მერაბ უღრენიძემ წარადგინა. იჯარის ფორმით სარგებლობაში სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთების გადაცემა 10-წლიანი ვადით განისაზღვრა. ქირის საწყისი წლიური საფასური კი 180 ლარი. საკრებულოს თომაზე დასახელდა ასევე ის პროვაიდერი კომპანიები, რომლებიც მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებულ ელექტროგადამცემ ბოძებზე ინტერნეტ მომსახურების უზრუნველსაყოფად სადენებს დაამონტაჟებენ. ეს პროვაიდერებია ლუკნეტი, VGS-ი, სამნეტი და ოპტიმალ ნეტვორკი. დეპუტატთა გადაწყვეტილებით გაუფთა გამგეობის შიდა აუდიტის სამსახური და იგი განყოფილების სახით ადმინისტრაციულ სამსახურს შეუერთდა. აღნიშნული საკითხების განხილვის შემდეგ საკრებულოს დეპუტატებმა ტოლების თემში განვითარებულ მოვლენებზე ისაუბრეს. კერძოდ, მდინარე ხევის წყალიდან ინერტული მასალის ამოღების საკითხი და ამ ფაქტის ირგვლივ ტოლების თემში განვითარებული მოვლენები განიხილეს. თავარი არის, რა თქმა უნდა, მაინც სპეციალისტების გადაწყვეტილება. არის სხვადასხვა უწყებებიდან, სამინისტროებიდან ნებართვა, რომლებიც ამტკიცებენ, რომ ეს რაოდენობა, ეს 490,000 კუბური მეტრი არიწვევს რაიმე მნიშვნელოვან ცუდ ზეგავლენას არსებულ ვითარებაში, იმ სოფელზე და იმ მდინარესთან მიმართებაში. საჭირო არის, ნამდვილად, სანიტარული დატანაც სჭირდება ისედაც ამ ხრეს და კალაპოტის გასუფთავებას სჭირდება მდინარეს ამ შემთხვევაში, რომ ნაპირებზე არ გადავიდეს, იმიტომ არის ნაპირები მიაქ მდინარეს და თუ კი ესეთი მართლა საგანგაშო ვითარება არის და თავისი სპეციალისტები ჩამოვლენ და დაასაბუთებენ, რა თქმა უნდა, დოკუმენტურად, რომ საჭირო არის შეჩერდეს ან შეიზღუდოს ან შემცირდეს რაოდენობა, რომელიც არის ამოსაღები, ჩვენ სიმად გვერდში დავდგებით და პირიქით ფარს დავუჭერთ იქ. მაგრამ ახლა სიტყვაზე ლაპარაკი და მართლა ჭიქაში ხარეშხლის დატრეალება, რომ საშინელება ხდება და არიქა დაიქცა სოფელი, ყოველგვარი ექსპერტის და დასკვნის და სპეციალისტის გარეშე, ეს არის მართლა აგორებული აქცია, რომელიც ჭირდება ნაციონალებს უბრალოდ წინასაარჩევნო პერიოდი მოდის და ჭირდებათ, რომ ხმაური ქონდეთ და მეტი ყურადღება მიიღოთ. დეპუტატთა მოსაზრებით თემით აპელირებას ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ახდენს და არსებობს დასკვნები, რომლითაც დასტურდება, რომ დაგეგმილი სამუშაოები ეკოლოგიურ კატასტროფას არ გამოიწვევს. სამთავრობო გუნდი მოსახლეობის ინტერესების მაქსიმალური დაცვის მიზნით დამატებითი კვლევების ჩატარების ინიციატივას აყენებს. მე რა აღგონეს ასეთი რაღაცა, თითქოს ჩემი გაყიდული იყო ეს კარიერი, მე რა უფლება მაქვს კარიერის გაყიდვა, რომელიც გარემოს დაცვის მინისტრი ვარ, რომელიც გეოლოგიური დეპარტამენტის თავმჯდომარე ვარ. და ეს რო გამოაშკარავდა და ხალხს გავაგებია, მე არაფერს სხვაში არ უკავე. შემდეგ დაიწყეს ეს მოძრაობა, მასიური მოძრაობა, რო სოფლის თითქოს გადასარჩება. სულ დაახლოებით 50 კაცი იყვნენ თავს, ეს ხალხი თავიდანაც ებრძოდა
ქართულ ოცნებას. ესენი არიან ნაციონალები, ერთვი ნახავს, არაფერი. ახალი არა. არ ბეზრდება ამ პარტიას შოუების დადგმა, ბატონებო. ეს 1.70-ით უნდა დასრულდეს. მეც ვიყავი იქ ცოტა მოგვიანებით, მაგრამ 1-3 დღის წინ ვიყავით და ბატონი გამგებელი, ბატონი საკრებულოს თავმჯდომარე დღეერთია და აჯერ შადიან და თხოვთ და ვეხმეწებით რომ შეწყვეტონ საშიშობა და გადავწყვიტოთ ისე და გარდა ამისა, აქ არ არის მთავარი ბატონებო, მე მარანა სიგვილაძეს რა უნდა, მამუკა გიბილიშვილს რა უნდა და ასე შემდეგ. დეებს დასკვნები კომპეტენტური ორგანოებისგან, ეს არის გარემოს დაცვა, დიახ, ეს არის ეკოლოგიური დასკვნაც, არანაირი საფრთხე არ საფრთხეს არ წარმოადგენს ეს კარიერი. მართალია, უნდა მოხდეს მონიტორინგი და სამუშაოების სწორად წარმოება. აქ ვეთანხმები აბსოლუტურად მოსახლეობას, ნუ ვინც შიმშილობს იმას და ვის მოსახლეობა ეგ არ ვიცი, მაგრამ ის რომ ვიღაცის ახირება იყოს და ხელი შეუშალონ სახელმწიფო აი ეს დიდი პროექტის განხორციელებას, როგორიცაა მაგისტრალის გაყვანა და ასე შემდეგ, ნამდვილად არ მივესალმები ამ საკითხს და ფიქრობ კი არა, დარწმუნებული ვარ, იყენებს ნაციონალურ მოძრაობას კიდევ ერთხელ პიარის ასაგორებლად და კიდევ რაღაც რაღაცების წარმოსაჩენად. თითქოს ეგენი არიან გულშემატკივრები, ჩვენ ტრები ვართ. თვითის ფაქტი მეთქი, რომ მიშა დღესაც იძახის, რომ ჩემ დროს გზებს ვაკეთებდი და საიდან მოხონა მიშას აგიხრეში? ჩინეთიდან და კამბოჯიდან მოხონა? თუ ისე ჩვენს მდინარეებიდან იდებდნენ ამხრეს, მარტინა დაიქცა ის მაშინ ის სოფლები, სადაც ეს ხრეშდება. მე შევთავაზებდი იგივე ნაციონალურ მოძრაობას, რომ მოიწვიონ ალტერნატიული ექსპერტიზა, ექსპერტები და რა ხერხთა გვაქვს. თუ იმის საპირისპირო დასკვნა დაიდება ბატონებო, მაშინ უკვე შევარ ოფიციალურ კამათში და ჩვენი სპეციალისტები და მათი ალტერნატივა რაღაც შეჯერებამდე მივათ. აი ასე უნდა მიუდგეთ და არა იმით, რომ ვიღაცა ამბობს. ვინ? ვიღაცა. ან სა? აი ეს შეიძლება 500,000 კუბამეტრზეა, ხო საუბარი, მე რა ასეა, ხო? 950. ხო, ნუ 500,000 კუბამეტრი. ხო, მოიყვანო რა გოგისთვის არ იყოს, მოიყვანო სპეციალისტები და დაგვისაბუთონ იმათმა, რომ 500,000 კი არა, ვთქვათ 100,000 კუბამეტრი შეიძლება აქედან მხოლოდ გაიტანო. მაშინ მოხდება აზრი შეჯერება, რა თქმა უნდა, შეჯილობა და პოლიტიკური აქციები და დახმები, ბატონო გოგი, თქვენს მოსაზრებას იმაში რომ თუ ამხელის უფლების ექსპერტად და დასკვნები ხელს არ აძლევთ და უთხრობთ ჩვენს ოპონენტებს, მაშინ სწორი იყო თქვენი შენიშვნა, რომ ალტერნატიული დამოუკიდებელი ექსპერტები მოიწვიონ და ამის შემდგომ იყოს ეს პრობლემების გადაჭრები. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი დამოკიდებულებაც ახლა აი სახეს მივიმართ, როგორც ახლა რამდენიმე ხო ზერები არ არის, არ ყოფილა, არც იქნება კიდევ მეორე არც ერთი თემა, რომელიც ჩვენ გვეხება გულს ღრმად შემოდის მისათვის, რომ ვალიდებინდნენ ჩვენი მუნიციპალიტეტის ყოფილ ცხოვრებაში იყოს ეს სინდისერა და პასუხისმგებლობით არ გადაგადასტურდება.